დილამშვიდობის დილის მოამბე პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ბათუმში ევროსასამართლოს მოსამართლის ნონა წოწორიას ძმის სახლში ჩხრეკა ჩატარდა. აჭარის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა სახლიდან 2 სანადირო და 1 ტირის თოფი, 1 პისტოლეტი და 100-მდე ვაზნა ამოიღეს. როგორც ოთარ წოწორიამ განაცხადა, მის საკუთრებაში მხოლოდ თოფებია. მისივე თქმით, ბოლო 1 კვირა სახლში არ იმყოფებოდა და ვარაუდობს, რომ პისტოლეტი და ვაზნები სახლში ვიღაცამ შეიტანა. ოთარ წოწორია მომხდარს მისი დის საქმიანობას უკავშირებს და მიიჩნევს, რომ ანგარიშწორებას აქვს ადგილი. წოწორია სახლში ჩხრეკა დაახლოებით 5 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტეს, რომ ბინის ჩხრეკა ადვოკატის თანდასწრებით ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარდა. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 226 მუხლით მიმდინარეობს. თვითონ ოთარის განმარტებით აღნიშნული ნივთები მას არ ეკუთვნის. მას მხოლოდ რამოდენიმე 2 თოფი აქვს გაფორმებული, ეს თოფიც იქნა ასევე ამოღებული და ის აცხადებს, რომ ეს ჩხრეკა და ამ ნივთების აღმოჩენა დამოკიდებული მისი დის საქმიანობასთან არის დაკავშირებული. თუ კი დასაკავებელი იყო და ესეთ გადაწყვეტილება თუ კი უნდა მიეღოთ აქამდე და ეხლა აღარ დააკავებენ ალბათ. სანადირო თოფები, ნამდვილად ჩემი არის, რაც არის აბსოლუტურად რეგისტრირებული და კანონიერად. მეორე თოფიც დაახლოებით იგივე თემატიკის არის და უბრალოდ რეგისტრირებული არის. დანარჩენი ნაპოვნი ნივთები აბსოლუტურად წარმოუდგენელია ჩემთვის საიდან და როგორ გაჩნდა ჩემთან. ოთარ ფარცხალაძის ადვოკატები გამოძიებას ქვეყნის მთავარი აუდიტორის მიერ გაკეთებული განცხადებების შესწავლას თხოვენ. მერაბ ჩიქოვანი აცხადებს, რომ მას შემდეგ, რაც გამოძიება აღნიშნულ საკითხზე შედეგებს დადებს, უფლებადამცველების შესაბამის რეაგირებას მოახდენენ. კანონი მართლა წაიკითხო, მაგრამ პოლიტიკური თანამდებობაზე ბატონმა ოთარ ფარცხალაძემ პირდაპირ დააფიქსირა ის გარემოება, რომ ის აუცილებლად სთხოვს კომპეტენტურ ორგანოებს შეისწავლონ ბატონი თორდიას მიერ მედია საშუალებებით გაკეთებული განცხადებები კონკრეტულ უძრავ ქონებებთან დაკავშირებით, მოვითხოვთ აუცილებლად რეაგირებას. გამოქვეყნება შესაბამისი ანგარიში და აუცილებლად იხილოს საზოგადოებამ და აუცილებლად მოყვება ჩვენი მხრიდან შესაბამისი რეაგირება. ფარცხალაძე თორდია საქმეზე პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის საჭიროებას ვერ ხედავენ მმართველ გუნდში. უმრავლესობაში გამოძიებას ნდობას უცხადებენ და მიიჩნევენ, რომ საგამოძიებო უწყებებს შედეგების მისაღებად გონივრული დრო უნდა მიეცეთ. საკითხზე პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნა ევროპულმა საქართველომ მოითხოვა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მმართველ გუნდს კომისიის შექმნაზე უარისთქმის არგუმენტები არ აქვს. დეპუტატებმა ფარცხალაძე თორდია საქმეზე საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნის მიზანშეწონილობის საკითხზე გუშინ იმსჯელეს, თუმცა საკითხი კენჭისყრაზე არ დამდგარა. ინტერესი გამოიჩინა ამ საკითხის მიმართ. მაშინ სამიზნე არ აქვს არანაირი არგუმენტი თუ რატო არ უნდა შეიქმნას საგამოძიებო კომისია, მაგრამ ისინი მაინც, ასე ვთქვათ, უარს ამბობენ კომისიის შექმნაზე. ჩვენ მივეცით დრო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის საკითხი, რომელიც ეხება სახელმწიფოს უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტებს და პარლამენტის პრესტიჟს. ჩვენ დაველოდოთ გამოძიებას. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს ნდობა იმ ორგანოების მიმართ, რომელსაც წარმოებენ გამოძიებას, შესაბამისად ჩვენ ვაკვირდებით ამ პროცესს, ჩვენ დავაკვირდებით ამ პროცესს, თუ რაიმე ისეთი კრიტიკული შენიშვნა, კითხვის ნიშნები ჩვენ გვექნება, რა თქმა უნდა, დღის წესრიგში დადგება ასევე კომისიის შექმნის საკითხი. გამოძიება არ უნდა გაიწერლოს, ეს ნიშნავს იმას, რომ მოკლე პერიოდში, რამდენიმე თვეში მაქსიმუმ უნდა დაიდოს კონკრეტული შედეგები. პროკურატურამ საქმის გამოძიება რამდენიმე დღეში უნდა დაასრულოს, ასე ეხმიანება სახალხო დამცველი გენერალური აუდიტორის ლაშა თორდიასა და ყოფილ მთავარ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს შორის რამდენიმე დღის წინ მომხდა დაპირისპირებას. ომბუდსმენის განცხადებით საქმე დროულად უნდა იყოს გამოძიებული. წინააღმდეგ შემთხვევაში ის პარლამენტს სპეციალური საგამოძიებო კომისიის შექმნისკენ მოუწოდებს. კიდევ იმედი მაქვს, რომ უახლოესი რამდენიმე დღის განმავლობაში, ანუ გონივრულ ვადაში, ამ საქმის გამოძიება დასრულდება და ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. თუ ეს მოცემულობა არ გვექნება უახლოესი დღეების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ალტერნატიული ვერსია, რომელიც გულისხმობს დამოუკიდებელი საგამოძიებო საპარლამენტო კომისიის შექმნას, რა თქმა უნდა, ეს ფორმატი იქნება გამოსავალი.
ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის არსებითი განხილვის პირველი სხდომა დღეს 12 საათზე დაიწყება. საქმეს მოსამართლე ბესიკ ბუგიანიშვილი განიხილავს. დეკანოს გიორგი მამალაძის ადვოკატები არ გამორიცხავენ, რომ პროკურატურამ პროცესის დახურვის შუამდგომლობა კვლავ დააყენოს. ადვოკატი გიორგი ფანცულაია აცხადებს, რომ დაცვის მხარე მყარ არგუმენტებს წარადგენს იმისათვის, რომ მოსამართლემ პროცესის დახურვის შუამდგომლობაზე უარი განაცხადოს. პროკურატურა დეკანოს გიორგი მამალაძეს შორენა თეთრუაშვილის მკვლელობის მომზადებას ედავება. მას ბრალი თავდაპირველად მკვლელობის მომზადების და იარაღის უკანონო შეძენა შენახვის გამო წაუყენეს, თუმცა მოგვიანებით პროკურატურა მას ბრალი დაუმძიმა და ანგარებით განზრახ მკვლელობის მომზადების მუხლში გადაუკვალიფიცირა. ამ სასამართლო პროცესზე არსებითი განხილვის პირველი სასამართლო სხდომა, სადაც ასე თქვა დაცვის და ბრალდების მხარეები ვიტყვით ჩვენ შესავალ სიტყვას. ასევე ალბათ ლოგიკურად იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა აღნიშნულ სასამართლო პროცესზე კვლავ საკითხი სასამართლო სხდომის საჯაროების თაობაზე. შესაბამისად ჩვენ კვლავ იგივე პოზიცია გვაქვს, რომ სასამართლო პროცესზე უნდა იყოს საჯარო. დღეს გაიმართება ასევე ბათუმის მოვლენებზე დაკავებული 9 პირის სასამართლო პროცესი. მათ ბრალი მასობრივ არეულობაში მონაწილეობასა და პოლიციელებზე თავდასხმაში ედებათ. დაკავებულებს პროცესზე ბრალს ოფიციალურად წარუდგენენ და დაცვის და ბრალდების მხარეები შესავალ სიტყვებს წარმოთქვამენ. ადვოკატების ინფორმაციით სასამართლოზე დღეს მოწმეებს არ დაკითხავენ. ბათუმის მოვლენებზე სულ 20 პირია დაკავებული, აქედან ერთი არასრულწლოვანია. მერაბ ღოღობერიძესა და ირაკლი ჩხირკვიას გამოძიება აქციის ორგანიზებას ედავება. ბათუმში არეულობა 11-12 მარტს მოხდა. შეკრებილები თავდაპირველად საპატრულო პოლიციის მხრიდან მოქალაქეების დაჯარიმებას და დაკავებას აპროტესტებდნენ, მოგვიანებით კი მათ ქალაქის ინფრასტრუქტურა დააზიანეს, გამოიყენეს ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები და ავტომობილები დაწვეს. როგორც ჩემთვის ცნობილია, სახელმწიფო ბრალდება არ წარმოადგენს მოწმეებს, არ მოხდება მოწმეების დაკითხვა, ამისათვის ფიზიკურადაც დრო არ არსებობს და გადაიდება გარკვეული დროით. რაც შეეხება ჩემი დაცვის ქვეშ მყოფს გიორგი ბერიძეს, რომლის ინტერესებსაც მე ვიცავ, ჩვენ ვაცხადებდით და ვაცხადებთ, რომ ის ნამდვილად იმყოფებოდა 11-12 მარტის აქციის მსვლელობისაც. დღეისათვის ჩვენ შენარჩუნებული გვაქვს კვლავ დუმილის უფლება. თბილისში ჯიქიას ქუჩაზე ახალგაზრდა მამაკაცი მერვე სართულიდან გადმოვარდა და ადგილზე დაიღუპა. მეზობლების განცხადებით მამაკაცი 32 წლის იყო. მათივე თქმით, მამაკაცს სავარაუდოდ ფეხი დაუცურდა და მერვე სართულის აივნიდან გადმოვარდა. შემთხვევის ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მივიდნენ. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით დაიწყო, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. თუშეთისკენ მიმავალ გზაზე მეწყერის შედეგად დაგუბებული წყლის დასაცლელად ადგილზე საავტომობილო გზების დეპარტამენტიდან 25 კაციანი ექსპერტთა ჯგუფი გაემგზავრება. გეოლოგებით და ინჟინერებით შემდგარი ექსპერტთა ჯგუფი თუშეთში გამოდარებისთანავე ვერტმფრენი დაპირებს ჩასვლას. მშაველი ომალოს დამაკავშირებელი გზის 56 კილომეტრზე მდინარე ალაზნის შეგუბება მთიდან მოწყვეტილმა კლდოვანმა ქანებმა გამოიწვია. აღნიშნულ მონაკვეთზე სპეციალისტები გრუნტის სეისმურ მდგომარეობას შეისწავლიან და სამოქმედო გეგმა საინჟინრო გეოლოგიური დასკვნის შემდეგ გახდება ცნობილი. ამ ეტაპზე თუშეთთან დამაკავშირებელი ერთადერთი საშუალება საჰაერო მიმოსვლაა, თუმცა გაუარესებული ამინდის გამო რეგულარულად არც ვერტმფრენით ხერხდება გადაადგილება. დაუფიქრებელი რეპლიკა ასიაფასებს ჰერბერტ ზალბერის განცხადებას ევროკავშირში საქართველოს ელჩი ნატალია საბანაძე. ის განმარტავს, რომ საქართველოსათვის სამხრეთ კავკასიის საკითხებში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლის რეპლიკა შემაშფოთებელია და აღნიშნული შესახებ ევროპელ პარტნიორებს ინფორმაცია უკვე მიაწოდეს. რაც შეეხება ჰერბერტ ზალბერის ჩანაცვლების საკითხს, ნატალია საბანაძის განცხადებით ამაზე საუბარი რთულია. მისივე თქმით, მთავარია ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლის ინსტიტუტს და ჟენევის მოლაპარაკებებში მის ჩართულობას ზიანი არ მიადგეს. საბანაძის განცხადებით მომხდარი ფაქტით ევროკავშირის შეშფოთებულია. ელჩი განმარტავს, რომ ევროკავშირი ცალსახად არ აღიარებს არჩევნებს, რომელიც ოკუპირებულ ცხინვალში ჩატარდა და მის მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას.
ეს არის ის რეპლიკა, რომელიც ჩვენთვის რა თქმა უნდა შემაშფოთებელია. ამის შესახებ ყველა დიპლომატიური არხი იქნა გამოყენებული, რომ ჩვენ გვეცნობებინა ჩვენი ევროპელი პარტნიორების მიმართ. რთულია საუბარი ახლა ჩანაცვლებაზე, ეს არის სპეკულაცია. ჩვენთვის არის მთავარი ის, რომ ამ ასე ვთქვათ პატარა რეპლიკით ზიანი არ მივაყენოთ თავად ევროკავშირის წარმომადგენლის ინსტიტუტს. ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს რეპლიკა არ იქნას აღქმული და ამის არანაირი საფუძველი არ არის, არ იქნას აღქმული საქართველოში, როგორც რაიმე მანიშნებელი ევროკავშირის პოზიციის ცვლილების. ევროკავშირი თავსახად არ აღიარებს არჩევნებს, რომლებიც ჩატარებული იყო. საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის მეორე ეტაპის ფარგლებში შეხვედრა დღეს სამტრედიაში გაიმართება. განხილვას არ დაესწრება საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ განმარტა, რომ ის მეორე ტურის განხილვაში მონაწილეობას აღარ მიიღებს. შეხვედრებში ძირითადად მაჟორიტარი დეპუტატები და ექსპერტები იქნებიან ჩართულები. უმრავლესობაში განხილვას უპრეცედენტოს უწოდებენ და ამბობენ, რომ მსგავსი შეხვედრები ხელს უწყობს საზოგადოებრივი აზრის დაფიქსირებას საკონსტიტუციო ცვლილებებზე. პლებისციტის ჩასატარებლად ხელმოწერებს აგროვებს ევროპული საქართველო. მეორე ეტაპზე განსაზღვრულია ის, რომ იქნება უზრუნველყოფილი დეპუტატების წარმომადგენლობა, ექსპერტების წარმომადგენლობა, გამომდინარე იქიდან, რომ მე პირადად არ ვიღებ როგორც კომისიის ხელმძღვანელი მონაწილეობას ამ ფორმატში, ალბათ უფრო სწორი იქნება, რომ იმ ფორმატში გაგრძელდეს განხილვები, როგორც უკვე დაიგეგმა. თავარია, რომ საყოველთაო სახალხო განხილვა რეალურად პირველად ტარდება საქართველოს ისტორიაში, პრაქტიკულად გამომდინარე იქიდან, რომ ამ მასშტაბით უპრეცედენტო გამჭვირვალობის ხარისხით არასდროს ჩატარებულა. ძალიან მნიშვნელოვანია ძირფასი ასევე ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიგებთ რეალურად საზოგადოების აზრს, რეალურად რა აწუხებს ქართულ მოსახლეობას, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. ევროპულმა საქართველომ განაცხადა იმ თავითვე, რომ იმის მიუხედავად, რომ ჩვენ პლებისციტისთვის ხელმოწერებს ვაგროვებთ, ასევე ჩვენ დამოუკიდებლად გვაქვს კომუნიკაცია ვენეციის კომისიასთან, ჩვენ მონაწილეობთ ყველა იმ მიმართულებაში, რასაც ოპოზიციური პარტიები გეგმავენ. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ საკონსტიტუციო ცვლილებების საყოველთაო სახალხო განხილვის პირველი ეტაპი შეაფასა. ორგანიზაცია დადებითად აფასებს მმართველი პოლიტიკური პარტიის ნებას გამართოს დამატებითი შეხვედრები საზოგადოებასთან. თუმცა მიიჩნევს, რომ შემდგომი პროცესი მხოლოდ არსებული გამოცდილების გათვალისწინებით უნდა გაგრძელდეს. ასოციაცია საყოველთაო სახალხო განხილვის პირველი ეტაპის დროს გამოვლენილ ხარვეზებზეც ამახვილებს ყურადღებას და პოლიტიკურ პარტიებს საკუთარ რეკომენდაციებს თავაზობს. გამოიკვეთა პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერებისა და საჯარო სექტორში დასაქმებული პირების მობილიზება უშუალოდ ამ განხილვებში მონაწილეობის მიზნით, მსჯელობა რიგ შემთხვევაში როგორც დამსწრე საზოგადოების მხრიდან, ასევე თავად საორგანიზაციო კომისიის წევრი პოლიტიკოსების მხრიდან, ხანდახან უმეტეს შემთხვევაში ცდებოდა ხოლმე კონსტიტუციური კანონის პროექტს და მიემართებოდა ისეთ საკითხებს, რომელსაც კავშირი არ ჰქონდა საყოველთაო სახალხო განხილვებთან. საია იმედს იტოვებს, რომ შემდგომი ეტაპი წარიმართება იმგვარად, რომ ეს ხარვეზები აღარ იქნება დამახასიათებელი ამ პროცესისთვის. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მოსამართლეების შესარჩევი კონკურსის მეორე ტურს აფასებს სახალხო დამცველი. უჩანანუაშვილი მიიჩნევს, რომ პროცესი კიდევ უფრო გამჭვირვალე უნდა იყოს. ომბუდსმენი ამბობს, რომ შეკითხვები უჩნდება თუ რატომ გახდა საჭირო კომისიის წევრების გადახედვა და მოსამართლეების დამატება. სახალხო დამცველი მიიჩნევს, რომ მეტი დემოკრატიულობისთვის საჭიროა არასამთავრობო სექტორის ჩართვა. მესამე სექტორის ჩართულობის აუცილებლობაზე ლაპარაკობენ ოპოზიციაშიც. ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ ჭიაბერაშვილი სტრასბურგში ქართველი მოსამართლეობის კანდიდატების ჩავარდნას იხსენებს და იმედოვნებს, რომ ამ შემთხვევაშიც იგივე არ განმეორდება. უმრავლესობა არ იზიარებს იმ მოსაზრებას, რომ კანდიდატების ამ პროცესის ჩავარდნა სწორედ პროცესის გამჭვირვალობაზე იყო დამოკიდებული. მამუკა მდინარაძე იმედოვნებს, რომ საქართველოს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში ღირსეული კანდიდატი ეყოლება. მოუწოდებ იგივე კომისიას, რომ თუნდაც მაქსიმალური საჯაროობა ვაჩვენოთ მუშაობის პროცესში, თუმცა უკვე მაქვს მე გარკვეული კითხვის ნიშნები, თუნდაც რატომ მოხდა შესარჩევი კომისიის წევრთა შემადგენლობის გადახედვა და რატომ მოხდა თუნდაც მოსამართლეების დამატება. რა თქმა უნდა, ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ განსხვავებული პოზიცია გქონდა, პირიქით ვისურვებდი, რომ დამოუკიდებელი ორგანიზაციების და სამოქალაქო სექტორის მონაწილეობა უფრო მეტად გაზრდილიყო ამ კომისიაში. წინა შემთხვევაში, როდესაც სტრასბურგმა კანდიდატები დაიწუნა, საწყის ეტაპზე მრავლად იყო ისეთი კანდიდატურა, რომლიდანაც აირჩეოდა კარგი პროფესიონალი, მაგრამ სამწუხაროდ საბოლოოდ
მხოლოდ ქართულმა ოცნებამ და ქაბატონმა ქიაწულოკენმა შეარჩია ისეთი სამი კანდიდატურა, რომელიც სამარცხვინოდ დაიწუნა სტრასბურგმა. არ უნდა განმეორდეს იგივე. მე არ მგონია რომ წინა შემთხვევაში გამჭვირვალობის პრობლემა ყოფილიყოს, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მისი ხარისხი კიდევ უფრო გაიზრდება და ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ სტრასბურგში გვეყოლება წარმომადგენელი მოსამართლე, რომელიც საქართველოს ინტერესებს გაატარებს ასეთი მაღალი დონის ტრიბუნიდან, ასეთი მაღალი დონის სასამართლო სისტემაში. თელავის საკრებულოში თვითმმართველი ქალაქის და თემის მუნიციპალიტეტების გაერთიანების საკითხზე იმსჯელებენ. დეპუტატები საკითხს რიგარეშის ხდომაზე განიხილავენ. სხდომის მოწვევის გადაწყვეტილება საკრებულოს წევრებმა ბიუროს ხდომაზე გუშინ მიიღეს. ცვლილებების მხარდაჭერას არაპირებს საკრებულოს ოპოზიცია. მმართველი პარტიის წარმომადგენლების თქმით კი ცვლილებების დროულად განხილვის და გადაწყვეტილების მიღების შესახებ ხელისუფლების თხოვნას გაითვალისწინებენ. თელავს როგორც მთავრობის ინიციატივაშია გაწერილი არც ბიუჯეტი შემცირდება პირიქით მოიმატებს კიდეც ოპტიმიზაციის შედეგად და უფრო მეტი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება და დიდი არაფერი ცვლილება არ მოხდება და დიდ სხვაობას არ გამოაჩენს ეს ცალ-ცალკე მყოფი მუნიციპალიტეტების ფუნქციონირებასთან დაკავშირებით მე დიდ სირთულეს ამაში ვერ ხედავ. მე ვიქნები წინააღმდეგი ამისი რომ თელავმა დაკარგოს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, იმიტომ რომ ეს იყოს ჩვენი მონაპოვარი თელაველების 2014 წელს და წლების ოცნება რომ თელავი გამხდარიყო თვითმმართველი, ეს შედის მხოლოდ და მხოლოდ ერთი პოლიტიკური პარტიის ინტერესში და მე არ ვთვლი რომ სწორია რომ ერთი პოლიტიკური პარტიის ინტერესი შეეწიროს მთლიანად ქალაქის ინტერესს. ნიუ-იორკში Times Square-ზე მაღალი სიჩქარით მიმავალი ავტომობილი ტროტუარზე შევარდა და ქვეითად მოსიარულეებს დაეჯახა. შემთხვევის შედეგად 18 წლის გოგონა დაიღუპა. 22-მა კი სხვადასხვა ხარისხის დაზიანება მიიღო. 4 მათგანის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. ავტომობილის მძღოლი სამართალდამცველებმა გაქცევის მცდელობის დროს ადგილზევე დააკავეს. შეერთებული შტატების მოქალაქე ყოფილი სამხედრო ბრონქსში მცხოვრები 26 წლის რიჩარდ როჰასი აღმოჩნდა. სამართალდამცველების განცხადებით როჰასი ბოლო წლებში ორჯერ იყო დაკავებული არაფრიზო მდგომარეობაში ავტომობილის მართვის გამო. თუმცა Associated Press-ის ინფორმაციით ამჯერად ალკოჰოლური ტესტი უარყოფითი აღმოჩნდა. ნარკოტიკულ საშუალებებზე ჩატარებული ანალიზის პასუხები კი ცოტა ხანში გახდება ცნობილი. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა თურქეთის ელჩი დაიბარა. მიზეზი პრეზიდენტ რეჯეპ ტაიპ ერდოღანის ვიზიტის დროს ვაშინგტონში თურქეთის საელჩოსთან მის მომხრეებსა და მოწინააღმდეგეებს შორის მომხდარი დაპირისპირებაა, რომლის დროსაც 11 ადამიანი დაშავდა. ოფიციალურმა ვაშინგტონმა ეს შეტაკება მშვიდობიან მოქალაქეებზე სასტიკ თავდასხმად შეაფასა. თავის მხრივ თურქეთის საელჩომ განაცხადა, რომ დემონსტრანტები აგრესიულად მოქმედებდნენ იმ თურქების მიმართ, ვინც პრეზიდენტის მხარდასაჭერად იყო შეკრებილი. ინციდენტის შემდეგ სენატორმა ჯონ მაკეინმა თეთრ სახლს მოუწოდა ქვეყნიდან თურქეთის ელჩი გააძევა. შეერთებული შტატების ხელმძღვანელობით მოქმედმა კოალიციურმა ძალებმა ასადის რეჟიმის მხარდამჭერ შეიარაღებულ ფორმირებაზე საჰაერო იერიში მიიტანეს. დაჯგუფება იორდანის საზღვართან მეამბოხეების პოზიციისკენ მიემართებოდა, სადაც ამერიკული სპეცრაზმის წარმომადგენლები ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ მებრძოლ მეამბოხეებს წვრთნიან. კურსის გაგრძელების შემთხვევაში ასადის მხარდამჭერი ძალები უსაფრთხოების ზონის იმ საზღვრებს დაარღვევდნენ, რომელზეც შეთანხმება მიმდინარეთვის დასაწყისში ასტანაში შედგა. გამაფრთხილებელი ცეცხლის უგულებელყოფის და კურსის შეცვლაზე უარის შემდეგ კოალიციის ძალებმა საჰაერო დარტყმა განახორციელეს. ირანში საპრეზიდენტო არჩევნები მიმდინარეობს. 63,000-მდე საარჩევნო უბანი ქვეყნის მასშტაბით ადგილობრივი დროით 8 საათზე გაიხსნა. არჩევნებში მონაწილეობის უფლება 56 მილიონამდე ადამიანს აქვს. პრეზიდენტობისთვის კი 4 კანდიდატი იბრძვის, მათ შორის მოქმედი პრეზიდენტი ჰასან როჰანი, რომელსაც გამარჯვების რეალური შანსი აქვს. მისი მთავარი მოწინააღმდეგე სასულიერო პირი იბრაჰიმ რაისია. პრეზიდენტობისთვის იბრძვიან ასევე ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი მუსტაფა ჰაშემი თაბა და კონსერვატიული პარტიის კანდიდატი მუსტაფა აღა მირსალიმი. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე კანდიდატი ხმათა 50%-ზე მეტის მიღებას ვერ შეძლებს, ერთი კვირის შემდეგ ორ მოწინავე კანდიდატ შორის არჩევნების მეორე ტური გაიმართება. ირანელი მოქალაქეები პრეზიდენტთან ერთად საქალაქო საბჭოს წევრებსაც ირჩევენ. ქვეყნის მასშტაბით გაძლიერებულია უსაფრთხოების ზომები, რომელსაც 300,000-მდე სამართალდამცველი უზრუნველყოფს.
ლიბიის სამხრეთით შეიარაღებულ დაპირისპირებას უმცირე 60 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ამის შესახებ ინფორმაციას სააგენტო როიტერი ავრცელებს. ლიბიის ეროვნული არმიის წარმომადგენლის განცხადებით, ბრაკ აშ-შათის სამხედრო ბაზას მოწინააღმდეგე დაჯგუფების წევრები დაესხნენ თავს. ადგილობრივ საავადმყოფოებში 60-მდე ცხედარია გადასვენებული, რომელთა შორის როგორც სამხედრო, ასევე სამოქალაქო პირები არიან. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში ვარშავის 1954 წლის აჯანყების გმირის ირინეს ხირტლაძის სახელობის პოლონური ენის და კულტურის ცენტრი გაიხსნა. ღონისძიება პოლონეთ-საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენის 25 წლის იუბილეს მიეძღვნა. ცერემონიას პოლონეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში მარიუშ მაშკევიჩი დაესწრო, ასევე კავკასიის უნივერსიტეტის რექტორი, პარლამენტის დიასპორის და კავკასიის პოლიტიკის კომიტეტის თანამშრომლები და ხირტლაძეების საგვარეულოს წარმომადგენლები. უნივერსიტეტის რექტორის კახაბერ კორძაიას განცხადებით, ცენტრი განკუთვნილი იქნება უნივერსიტეტის სტუდენტების და პოლონური ენის შესწავლით დაინტერესებული პირებისთვის. ხელოვნების სასახლის უკვდავთა ბაღში გივი ბერიკაშვილის ბიუსტი დაიდგა. მსახიობის სკულპტურული პორტრეტი მის სიცოცხლეში მოქანდაკე თემურ ჭყონიამ შექმნა. ბრინჯაოში კი თბილისის მერის ხელშეწყობით ჩამოასხეს. მსახიობის გარდაცვალებიდან მე-40 დღისთვის სასახლის საგამოფენო სივრცეში გივი ბერიკაშვილის ფოტოებიც გამოფინეს. ბიუსტის გახსნას თეატრალურ საზოგადოებასთან ერთად საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ჰუმანური ნარკოპოლიტიკა, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა. ამ თემაზე 23 მაისს მრგვალი მაგიდა გაიმართება. შეხვედრას ზიანის შემცირების საქართველოს ქსელი და ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელი ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმის მხარდაჭერით გამართავენ. რა პრობლემები არსებობს ქვეყანაში ნარკოპოლიტიკის მიმართულების და აქვს თუ არა სახელმწიფოს სწორად განსაზღვრული სტრატეგია. ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის თავმჯდომარე დავით ოთიაშვილი არის დილის მოამბის სტუმარი. დილამშვიდობის ბატონ დავით. დილამშვიდობის. რა საკითხები იქნება განხილული შეხვედრაზე? რა არის ის მთავარი მიზეზები, რაც დღეს ხელს უშლის ნარკოტიკების მომხმარებელთა რაოდენობის შემცირებას და ასევე მათ რეაბილიტაციას? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. დღეს საქართველოში არსებული ნარკოვითარება ძალსახად კარნახობს, რომ არის გასატარებელი რადიკალური ცვლილებები ნარკოლოგიური დახმარების სფეროში. რას გულისხმობ? საქართველო არის ერთ-ერთი ლიდერი მსოფლიოში პრობლემური მოხმარების მაჩვენებლით, გაეროს მონაცემით მესამე ადგილზე ვართ. ბოლო წლების განმავლობაში გატარებულმა მიდგომებმა ვერ უზრუნველყო ვერც მოხმარების მასშტაბის შემცირება, ვერც მოხმარებასთან დაკავშირებული საზიანო შედეგების პრევენცია და შემცირება. ამიტომ დადგა დღის წესრიგში დგას ძალიან მწვავედ ნარკოლოგიური დახმარების ზრუნვის სისტემის რადიკალური ცვლილების საკითხი. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ნარკოპოლიტიკის და კანონმდებლობის შეცვლის ირგვლივ დისკუსია და უახლოეს დღეებში პარლამენტში შევა კანონპროექტი, რომელიც გულისხმობს ასეთ ცვლილებებს, თუმცა მხოლოდ კანონების შეცვლა არ არის საკმარისი იმისათვის, რომ რაიმე სიტუაცია უკეთესობისკენ გამოვასწოროთ. დღეს პროფესიონალების და მომხმარებელთა თემის წარმომადგენლები გამოდიან ინიციატივით, რომ შევხვდეთ მთავრობის ხელისუფლების წარმომადგენლებს და განვიხილოთ ის სასწრაფო ნაბიჯები და ცვლილებები, რომელიც ნარკოლოგიური დახმარების მკურნალობის და რეაბილიტაციის მიმართულებით უნდა განხორციელდეს. ჩვენ გვაქვს ჩვენი წინააღმდეგები, შეთავაზებები, კონკრეტული გეგმა, განფასებული და გვინდა ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ვიმსჯელოთ კონკრეტულ ნაბიჯებზე, რომელიც არის ამ მიმართულებით გადასათქმელი. დიახ, თქვენს გეგმაზე მე ისევ ვკითხავ, თუმცა მანამდე ის რომ სადამსჯელო ღონისძიებების მაგივრად არის დახმარების პროგრამები აუცილებელი და უნდა იყოს ეს პროგრამები გააქტიურებული, მე მგონი ამაზე თითქმის ყველათან ხდება, მაგრამ რამდენად ეფექტიანი ის პროგრამები, რომლებიც ასე თუ ისე არსებობს დღეს ქვეყანაში? თქვენ თუ გაქვთ სტატისტიკა ნარკოტიკების რამდენმა მომხმარებელმა დაძლია ნარკოდამოკიდებულება? რა თქმა უნდა, დღეს საქართველოში ჩვენც და მთელი მსოფლიო დარწმუნდა, რომ გამოსავალი არ არის იმაში, თუ რამდენ ადამიანს დავსჯით, გამოსავალი არის იმაში, თუ რამდენ ადამიანს დავეხმარებით პრობლემების გადაჭრაში. დღეს წლის განმავლობაში ჩვენ ვთავაზობთ 5500 ადამიანს დაახლოებით მკურნალობას საქართველოში, მაშინ როდესაც
50,000 ადამიანი საჭიროებს ასეთ დახმარებას. ეს ძალიან დაბალი მაჩვენებელია, ანუ ახლოსაც ვერ მიდის მაგალითად ევროპულ ქვეყნებში არსებულ მაჩვენებელს. ამიტომ რთულია გქონდეს იმედი, რომ ასეთი წირი დაფარვა რაიმე გარღვევასთან დადებით შედეგს მოგვიტანს. ბოლო წლების განმავლობაში აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ხდება გაფართოება მკურნალობის შესაძლებლობების და სახელმწიფო დაფინანსება იზრდება, თუმცა ეს ტემპი ზრდის ნამდვილად არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენ რაიმე რადიკალურ დადებით შედეგებს ველოდოთ. დიახ, მკურნალობაში ბატონ დავით კონკრეტულად რას გულისხმობს? არსებობს თუ არა ქვეყანაში დღეს სრულფასოვანი რეზიდენტური სარეაბილიტაციო დაწესებულება ან შემდგომი ფსიქოლოგიური დახმარება ამ პაციენტებისთვის? დღეს არსებული სისტემა საქართველოში სთავაზობს ორი ტიპის მკურნალობას ადამიანს. ერთი არის მეტადონით ან უპროფილ ჩანაცვლებით მკურნალობა და ამ თვალსაზრისით არ არის ცუდი მაჩვენებლები საქართველოში, თუმცა თვითონ ამ პროგრამის მენეჯმენტშიც არის პრობლემები. რაც შეეხება მეორე სახის მიდგომას, ანუ დეტოქსიკაციას და შემდგომ რეაბილიტაციას, სრულ თავშეკავებაზე ორიენტირებულ მკურნალობას, აქ უდიდესი პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად თავაზობთ მხოლოდ მკურნალობის დასაწყისი ეტაპის გავლას, დეტოქსიკაციას, ფიზიკური დამოკიდებულების მოხსნას და შემდგომი ხანგრძლივი რეაბილიტაცია, რომელიც უნდა იყოს საწინდარი დადებითი შედეგისა, უნდა უზრუნველყოს ეს დადებითი შედეგი, პრაქტიკულად არ არსებობს საქართველოში, ამიტომ ასეთი მიდგომის რაიმე, ასე ვთქვათ, ეფექტურობაზე საუბარი ზედმეტია ჩვენ თუ არ განვახორციელებთ რადიკალური ცვლილებები ამ მიმართულებით და არ მივეცით შესაძლებლობა ადამიანებს რომ მიიღონ ეს ხანგრძლივი ფსიქოსოციალური დახმარება, ეს ადამიანები მათი მნიშვნელოვანი ნაწილი კვლავ უბრუნდება აი ამ წრეს, ასე ვთქვათ, და ხდებით მოწმეები ჩავარდნის და მოხმარების ახალი ეპიზოდები. სანამ ის გეგმა განხორციელდება, რაზეც თქვენ განაცხადეთ, ალბათ მოქალაქეებს, ნარკომომხმარებლებს მოუწევთ იმ სერვისების გამოყენება, რაც დღეს არსებობს ქვეყანაში. თუმცა, რამდენად ხელმისაწვდომია თავად ეს სერვისები ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც ექნება სურვილი, რომ გაიაროს რეაბილიტაცია, გულისხმობ ნარკომომხმარებლებს. ჩანაცვლებითი მკურნალობის სერვისები მეტნაკლებად ხელმისაწვდომია, თუმცა შეზღუდულია გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა იმ ქალაქებით, სადაც ეს პროგრამები არსებობს და აქ ძალიან დადებითი განვითარებაა ის, რომ ივნისის თვიდან ყველა პაციენტისთვის უფასო გახდება ეს მკურნალობა დღეს მდგომარეობით, გარკვეული ნაწილი პაციენტებისა ფარავენ მკურნალობის ასე ვთქვათ ღირებულების ნაწილს. რაც შეეხება მკურნალობას, სტაციონარულ მკურნალობას და შემდგომ რეაბილიტაციას, მხოლოდ 7 კლინიკა ფუნქციონირებს საქართველოში, 6 მათგანი თბილისში მდებარეობს, ერთი ბათუმში, აქედან გამომდინარე ნათელია, რომ სხვა ქალაქებში და სხვა რეგიონებში ცხოვრები ადამიანებისთვის ბუნებრივია სერიოზული ბარიერია ეს გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა. აქ არის შეზღუდული სახელმწიფო დაფინანსება და მხოლოდ ნაწილი იმ ადამიანების, ვინც ამ სტაციონარებში მკურნალობას გადის, უზრუნველყოფილია სახელმწიფო დაფინანსებით, მეორე ნაწილი იხდის მკურნალობის საფასურს და ეს საკმაოდ ძვირი უჯდება ადამიანს, ამიტომ ამ ხრივ ნამდვილად არის საჭიროება, რომ ერთი ხრივ დაფინანსებაც გაიზარდოს და მეორე ხრივ გაფართოვდეს კლინიკების ქსელი, რათა ადამიანებს არ მოუწიოთ სხვა ქალაქში წასვლა იმისათვის, რომ ეს საჭირო დახმარება მიიღონ. დიახ, ბატონ დავით, მკურნალობის გარდა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია პრევენცია. რა ფუნქცია აქვს ამ ვითარებაში ნარკომანიის პრევენციის ცენტრს? რაში გამოიხატება კონკრეტულად პრევენცია და რა ეფექტი აქვს რეალურად ამ ცენტრის მუშაობას? მე ვფიქრობ, რომ ცენტრი უნდა უზრუნველყოფდეს მეთოდოლოგიურ მხარდაჭერას პრევენციის და ნებისმიერ სხვა მიმართულების, მკურნალობის და რეაბილიტაციის აგრეთვე მეთოდოლოგიურ და საექსპერტო მხარდაჭერას, თუმცა პრევენციის შემთხვევაში წამყვანი როლი მის ამ სისტემის ამუშავებაში სახელმწიფო სტრუქტურებს ევალებათ, კერძოდ განათლების სამინისტროს უნდა კონდეს წამყვანი როლი, ვინაიდან პრევენცია დიდწილად გულისხმობს საგანმანათლებლო დაწესებულებებში სწორად მიმართულ მუშაობას ბავშვებთან და ახალგაზრდებთან. დიახ. ბატონ დავით, კონკრეტული სტატისტიკა რამდენი ნარკომომხმარებელია დღეს საქართველოში თუ გვაქვს და რამდენად რეალურ შეესაბამება რეალურ სურათს ეს სტატისტიკა?
გვაქვს ესეთი სტატისტიკა დღეს არსებული გათვლებით, კვლევის შედეგებით 50,000 პრობლემური მომხმარებელი ყავს საქართველოში. პრობლემური მომხმარებელი გულისხმობს ინექციური ნარკოტიკის რეგულარულ მომხმარებელს. ამ მაჩვენებლით ჩვენ მესამე ადგილს ვიკავებთ მსოფლიოში გაეროს მონაცემებით. რამდენად სანდოა ეს მაჩვენებელი ისევე სანდოა როგორც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში ამ მეთოდით გამოთვლილი მაჩვენებელი და როგორია პროცენტული თანაფარდობა ნარკოტიკების ქალ და მამაკაც მომხმარებლებს შორის? ამ მხრივ არ გვაქვს ბევრი ინფორმაცია, ძალიან ცოტა ქალი მიმართავს დახმარების სერვისებს, კურნალობის ან ზიანის შემცირების სერვისებს, მაგალითად სამკურნალო პროგრამებში 1-დან 2%-მდეა მხოლოდ ქალები, ზიანის შემცირების პროგრამებში 9-10% შეადგენს ქალები, მაინც ვთვლით, რომ ეს არ ასახავს რეალურ სურათს და ქალებისთვის განსაკუთრებით რთულია სოციალური, საზოგადოებრივი სტიგმის, გარიყმულობის და ასე შემდეგ ფაქტორების გამო, რომ აღიარონ ღიად ეს პრობლემა და მიმართონ სპეციალისტებს დახმარების მისაღებად. დიახ, და რა შედეგს ელოდებით ნარკოტიკების მოხმარების დეკრიმინალიზაციის შემდეგ, თუ კი მიღებული იქნება ეს კანონი, რა გავლენა ექნება ამ საკანონმდებლო ცვლილებას რეალურ სურათზე? თუ ეს და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ცვლილებები განხორციელებდება კანონმდებლობაში, ველოდები ძალიან ბევრ დადებით შედეგს. პირველ რიგში პრინციპის დონეზე რო ვთქვა, ადამიანები დღეს ვისაც შეექმნა პრობლემა და საჭიროებენ დახმარებას, იმის ნაცვლად რომ მოვაწყვიოთ ციხეში ამ ადამიანებს მიეცემათ შესაძლებლობა მიიღონ დახმარება იმისათვის, რომ მათ წინაშე არსებული პრობლემები დაძლევან. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის თავმჯდომარე დავით ოთიაშვილი იყო დილის მოამბის სტუმარი. ახლა კი ეკონომიკის და ბიზნესის სიახლეებს გაგაცნობთ. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა აჭარაში ვალუტის გადამცვლელ 34 პუნქტს დარღვევების გამო რეგისტრაცია გააუქმა, 13 პუნქტი კი დააჯარიმა. საჯარიმო სანქციამ ჯამში 280,000 ლარს გადააჭარბა. ეროვნული ბანკი მოუწოდებს მომხმარებლებს ვალუტის გადაცვლისას ყურადღება გამოიჩინონ და ტრანზაქციის შესრულებამდე ინფორმაცია გადაამოწმონ, როგორც გაცვლითი კურსის, ისე მომსახურების საკომისიოს შესახებ. საქართველოსა და ავსტრიას შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაზე იმსჯელეს ბიზნეს ფორუმზე მონაწილეებმა ორი ქვეყნის ეკონომიკური გარემოს შესახებ პრეზენტაციები წარმოადგინეს და სოფლის მეურნეობის და ტურიზმის სფეროში სხვადასხვა პროექტის განხორციელების გზები დასახეს. შეხვედრა საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის და ავსტრიის ფედერალური ეკონომიკური პალატის ორგანიზებით გაიმართა. ბოლო 3 წლის განმავლობაში ეს რიგით მე-6 ქართულ-ავსტრიული ბიზნეს ფორუმია. 17 მსხვილი ავსტრიული კომპანია არის ჩამოსული ბიზნეს დელეგაციის შემადგენლობაში. დანიშნულია ქართულ კომპანიებთან 60-მდე ორმხრივი შეხვედრები მომავალი სავაჭრო პარტნიორული ურთიერთობების დამყარების კუთხით. რაც შეეხება პალატების ურთიერთთანამშრომლობას, ჩვენ განვიხილავთ შესაძლო პროექტს პროფესიული განათლების მიმართულებით და სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მიმართულებით. ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი უნიკალური შანსი და რომელიც ქართულმა კომპანიებმა აუცილებლად უნდა გამოიყენონ, უფრო მეტი მუშაობა საჭირო მათი მხრიდან ავსტრიულ კომპანიებთან, რაც ამოხდეს ამ გამოცდილების გაზიარება. ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს საქართველოსთან სავაჭრო და ეკონომიკური კუთხით. დღევანდელი ფორუმი ამ თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავებას ემსახურება. გვაქვს სურვილი, რომ საქართველოში არაერთი მნიშვნელოვანი ინვესტიცია განვახორციელოთ, რადგან თქვენი ქვეყანა არა მხოლოდ ლამაზია, არამედ ბიზნესის განვითარების კუთხითაც საკმაოდ საინტერესო და მიმზიდველია. სიღნაღსა და დედოფლის წყაროში ცხოველთა გადასარეკი ტრასის ბიოუსაფრთხოების პუნქტები ამოქმედ და პუნქტები სპეციალურად მოწყობილ ტერიტორიაზეა განთავსებული, სადაც ფუნქციონირებს პირუტყვის სადეზინფექციო აუზები, წყლის რეზერვუარები და საკარანტინო ზონა. თითოეულ პუნქტში დღეში საშუალოდ 3000 სული პირუტყვის დამუშავებაა შესაძლებელი. რაც ევროკავშირის მოთხოვნების შესაბამისი სადეზინფექციო საშუალებებით ხორციელდება ბიოუსაფრთხოების პუნქტები ცხოველთა მეპატრონეებს უსასყიდლოდ მოემსახურება. Asociación.
ეს პუნქტები ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ აქ ხდება საქონელზე ვეტერინარული ზედამხედველობა და ინსპექტირება, რაც საგრძნობლად შეცვლის საერთო სურათს. ზოგადად ბიოუსაფრთხოების წერტილები ისე არის განლაგებული, რომ მეცხვარე თვითონ გზადმიმოვალი მთაში ხვდება ამ წერტილებს და მისთვის დროის დაზოგვა ხდება, ასევე ხარჯების დაზოგვა ხდება და ასე შემდეგ. როცა მაშინ სანამ ეს წერტილები არ იყო, მათ უწევდათ სხვა ადგილებზე გადარეკვა. 2017 წლის იანვარ-მარტის მონაცემებით კომერციულმა ბანკებმა მომხმარებლებისთვის დაკისრებული ჯარიმების და საურავების შედეგად დაახლოებით 21 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღეს. ეს წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 30%-ით მეტია. ანალიტიკოსების ნაწილი ბანკების საჯარიმო პოლიტიკას აკრიტიკებს და აცხადებს, რომ ვადაგადაცილებულ სესხებზე ჯარიმების ოდენობა იმდენად დიდია, რომ მომხმარებლები გამოუვალ მდგომარეობაში ვარდებიან. მართალია მომხმარებელთა ინტერესებიდან გამომდინარე 1 იანვრიდან ზედაზღვარი დაწესდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჯარიმა ძირი თანხის 150%-ზე მეტი არ უნდა იყოს, თუმცა ფინანსისტები ამ გადაწყვეტილებაში გამოსავალს ვერ ხედავენ. არის თუ არა გამოსავალი სასამართლო და რამდენად რეალურია, რომ ბანკებმა შეცვალონ თავიანთი საჯარიმო პოლიტიკა. იურისტი მარიკა არევაძე უპასუხებს დილის მოამბის შეკითხვებს. დილა მშვიდობის, მარიკა. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს. ეთანხმებით თუ არა ფინანსისტების ერთი ნაწილის პოზიციას, რომ ბანკებს საკმაოდ მაღალი ჯარიმები აქვთ დაწესებული სესხის ვადაგადაცილებაზე, რაც მომხმარებელთა უფლებებს ზღუდავს. ბუნებრივია ვეთანხმები, ვინაიდან საქართველოში საკმაოდ მაღალი პროცენტებთან და პირგასამტეხლოებთან გვაქვს საქმე ზოგადად. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს მხოლოდ ბანკებთან ურთიერთობაში არ გამოიხატება და არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და ონლაინ საკრედიტო დაწესებულებები, სადაც პირგასამტეხლოები გაცილებით მაღალია და პროცენტები, სწორედ ეს ცვლილება, რომელზეც თქვენ გქონდათ საუბრის დასაწყისში საუბარი, ეხებოდა უფრო მეტად სამოქალაქო კოდექსში შევიდა სწორედ ონლაინ საკრედიტო დაწესებულებების დასარეგულირებლად და იქ საუბარია არაძირი თანხის, არამედ ნარჩენი ღირებულები, ანუ ნარჩენი სესხის 150%-ზე მეტი ოდენობის შესახებ. ანუ უფრო გასაგები რო იყოს მაყურებლისათვის, რო ვთქვათ, თუ კი სესხის სახით გამოტანილი აქვს სესხებელს 20,000 ლარი და დარჩენილი აქვს 5,000 და ამის შემდგომ მოხდა სესხის გაპრობლემება, სწორედ ამ 5,000-ის 150%-ით მეტი არ უნდა იყოს ჯამურად ყველა სახის სანქცია. თუმცა მიუხედავად ამისა, ეს მაინც საკმაოდ მაღალია, ვინაიდან არსებული რეალობა, საქართველოში გვაქვს ესეთი რეალობა, სესხი თუ გაპრობლემდა, ყველა ტვირთი აწვება სესხებელს და პრინციპში ისედაც პრობლემურ მდგომარეობაში და რთულ მდგომარეობაში მყოფი სესხებელი კიდევ უფრო უარესად ასე ვთქვათ, მიდის გაკოტრებისკენ. მარიკა, თქვენი აზრით, უნდა შემცირდეს თუ არა ეს ზღვარი და რა ნიშნულამდე უნდა დავიდეს? პირგასამტეხლო პირველ რიგში სუფთა სამართლებრივი თვალსაზრისით თუ ვიტყვით, ეს არ არის სადამსჯელო ღონისძიება, ეს არის ერთგვარი დაცვა იმისა, რომ არ მოხდეს, ანუ მხარე მიცოდეს, რომ მას რაღაც პირგასამტეხლო დაეკისრება და არ მოახდინოს ნაკისრი ვალდებულების დარღვევა. თუმცა ჩვენს ქვეყანაში რატომღაც პირგასამტეხლოთი უფრო მეტ ხეირს ნახულობენ, ასე ვთქვათ, უტრირებულად რო ვთქვათ, ვიდრე ჩვეულებრივ სარგებლით, ვინაიდან გაპრობლემების შემთხვევაში ეს პირგასამტეხლო საკმაოდ დიდ ოდენობამდე ადის. სასურველი იქნება პირგასამტეხლოს ოდენობა, თუ კი იქნება ნარჩენი ძირი თანხის, არ იქნება უბრალოდ ნარჩენი ძირი თანხის მესამედზე მეტი ჯამურად. ანუ ლოგიკურ ჩარჩოებში რო ჩაჭდეს ეს ყველაფერი. დიახ. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საგულისხმო ფაქტი ის, რომ ბანკი იტოვეს უფლებას, რომ ცალმხრივად შეცვალოს პირობები, ასევე საპროცენტო განაკვეთები. არის თუ არა ხელშეკრულების ეს პირობები დისკრიმინაციული? ხელშეკრულების ზოგადად ხელშეკრულება ეს დროს სამოქალაქო სამართალი მხარეებს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ თავისუფლად განსაზღვრონ თუ რა პირობებით მოახდენენ შეთანხმებას, მაგრამ საქართველოში დომინირებულ მდგომარეობაში მხარე ყოველთვის იყენებს ხოლმე თავის მდგომარეობას და ხელშეკრულებას ავსებთ ისეთი პუნქტებით, რომ დააზღვიოს მაქსიმალურად დააზღვიოს საკუთარი რისკი და ამ დროს არ არის გათვალისწინებული მსესხებლის ინტერესები, ანუ არ არის დაბალანსებული ხელშეკრულება, რაც რიგ შემთხვევებში რა თქმა უნდა იწვევს და აყენებს იმის საფუძველს, აჩენს უფრო სწორედ იმის საფუძველს, რომ დადგეს კონკრეტული მუხლების თუ პუნქტების ბათილობის საკითხი. თუმცა ეს უკვე შემდგომი სასამართლო დავის საგანია და რა შედეგზე გავალთ ამ შემთხვევაშიც ესეც სასამართლოს სასამართლოზე შემდგომში კითხავთ. ბანკების ასოციაციაში აცხადებენ, რომ მთავარი პრობლემა მომხმარებლების არაინფორმირებულობაშია. ხელშეკრულების ზედმიწევნის წაკითხვის შემთხვევაშიც კი თქვენი აზრით მომხმარებელს აქვს იმის ბერკეტი, რომ დაიცვას საკუთარი უფლებები?
პირველ რიგში ეს მხოლოდ მომხმარებლებზე მოდით ნუ გადავიტანთ ამ რისკ ბანკების ასოციაცია ყოველთვის ასეც ცდილობს და საუბრობს რომ თითქოს მომხმარებლები არიან ძირითადი დამნაშავეები ყველაფერში და იმაში რომ მათ მდგომარეობა უარესდება. რაც შეეხება ხელშეკრულების, ანუ რის თქმა მინდოდა რომ ხელშეკრულების პირობები უნდა გააცნოს ასევე ბანკმა მცესხებას, ანუ მისი ვალდებულებაც არის რომ დეტალურად აუხსნას თუ რა პირობებით ხდება ხელშეკრულების გაფორმება. თუმცა ეს ალბათ არანაირ სარგებლოს არ მოუტანს მომხმარებელს, იმიტომ რომ ხო, აი აქ მივდივარ სწორედ სესხის აღებაზე საბოლოო ჯამში. კი, აქ მივდივარ სწორედ სესხის ოდენობას გააჩნია, ძირითად შემთხვევაში სესხის ხელშეკრულების პირობები არ იცვლება, თუმცა მე მქონია პრაქტიკაში შემთხვევა, როდესაც შემიცვლია გარკვეული პირობები სესხის გაფორმებამდე. ეს ხშირად ხდება? იშვიათად. გასაგებია, რას ურჩევთ იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე გადახდის უუნაროები არიან და სესხის დასაფარად ქონების გაყიდვას აპირებენ? რა გამოსავალი შეიძლება იპოვონ მათ? პირველ რიგში შეეცადონ მორიგების გაფორმება ან მოლაპარაკება გამსესხებელთან, ბანკი იქნება ეს თუ სხვა დაწესებულება, მაგრამ თუ კი მოლაპარაკების პირობებიც მათთვის გაცილებით საზიანო იქნება, ბუნებრივია ჯობია რომ უძრავი ქონების რეალიზებით დროულად დაფარონ სესხი, ან კიდურა შემთხვევაში დაელოდონ სასამართლოს გადაწყვეტილებას, უფრო სწორად სასამართლო არ არის ადამიანო ორგანო, რომელსაც უნდა ეშინოდეთ ხალხს. ხშირია შემთხვევები, როდესაც სასამართლო სარჩელი რომ მოდის უწყება რომ მისდით ადამიანებს ემალებიან ამ უწყებას, არ იღებენ. ამ დროს მე მინდა ხალხს ურჩიო რომ ჩაიბარონ, ვინაიდან აუცილებელია პროცესში სწორად ჩართვა და სარჩელზე შეპასუხების, ანუ იგივე შესაგებლის შეტანა, ვინაიდან თუ კი პროცესში მოხდება სწორი ჩართულობა, გაცილებით უკეთეს შედეგს დაიჭერენ ხელში, ვიდრე თავიდან სთავაზობდნენ გადაგაცილებულ მოლაპარაკების შემთხვევაში. და სარჩელის შეტანიდან თქვათ სასამართლო განხილვის დაწყებიდან რა პერიოდში შეიძლება რომ მიიღოს სასამართლოს გადაწყვეტილება და ხშირ შემთხვევაში ასეთი დავები რა შედეგი სრულდება? ხო, ეხლა მივედით ცოტა უფრო რთულ პრობლემასთან, ვინაიდან სასამართლოში მთელი რიგი პრობლემები სასამართლოშიც ხდება, მათ შორის ადამიანური თუ მატერიალური რესურსთან დაკავშირებით, რაც იწვევს ძალიან დროში გაწელვას მსგავსი საქმეების, ამიტომ წინასწარი პროგნოზირება თუ რა ვადაში მოხდება, ასე ვთქვათ, საქმის განხილვა ძნელია, თუმცა დროში იწელება და რამდენიმე თვე მაინც სჭირდება თითოეულ საქმეზე გადაწყვეტილების მიღებას. თუმცა ამ შემთხვევაში მაინც არის თუ არა მიზანშეწონილი რომ დაელოდოს მოქალაქე სასამართლოს გადაწყვეტილებას და არ გაასხვისოს თავისი ქონება. ბუნებრივია გააჩნია იქ ვითარებებს, თუმცა ბუნებრივია მაინც სასამართლო გადაწყვეტილების შემთხვევაში ვფიქრობ და პრაქტიკა მაჩვენებს ამას, რომ უმჯობესია სწორად ჩართულობის დროს სასამართლოს გადაწყვეტილების დალოდება. დიდი მადლობა მარიკა, იურისტი მარიკა არევაძე პასუხობდა დილის მოამბის შეკითხვებს, ახლა კი მსოფლიო ეკონომიკის და ბიზნესის სიახლეები. ევროკავშირის ანტიმონოპოლიურმა სამსახურმა Facebook-ი მარეგულირებელისთვის მცდარი ინფორმაციის მიწოდების გამო 100 მილიონი ევროთი დააჯარიმა. ევროკომისიის დასკვნით 2014 წელს კომპანიამ WhatsApp-ის შეძენის გარიგების შესახებ ევროკავშირის მარეგულირებელ ორგანოს არასწორი ინფორმაცია წარუდგინა, რის გამოც ჯარიმის გადახდა დააკისრა. ორი დღით ადრე კი Facebook-ის საფრანგეთის მარეგულირებელმა 150.000 ევროთი დააჯარიმა, გასულ კვირაში კი იტალიის მთავრობამ WhatsApp-ი დააჯარიმა 3 მილიონი ევროთი. დონალდ ტრამპის ირგვლივ სკანდალური ფონის გამწვავების გამო ბირჟების ვარდნამ მსოფლიოს 500 უდიდესი ადამიანი 35 მილიარდი დოლარით აზარალა. ყველაზე დიდი ზარალი Facebook-ის დამფუძნებელს მარკ ცუკერბერგს მიადგა, რომელმაც 2 მილიარდი დოლარი დაკარგა. ამაზონის დამფუძნებელმა ჯეფ ბეზოსმა დაახლოებით 2 მილიარდამდე, მესამე ადგილზე კი ბილ გეიტსია, რომელმაც მილიარდი დოლარი დაკარგა, ასევე ტრამპის რუსეთთან კავშირის და გამოძიების ფედერალური ბიუროს ხელმძღვანელის გათავისუფლების გამო აგორებული სკანდალის შედეგად ამერიკის ბირჟებმა გასული წლის დეკემბრის შემდეგ ყველაზე მკვეთრი ვარდნა განიცადეს. და რაც შეეხება ეროვნული ვალუტის კურსს, დღეს 1 დოლარი 2 ლარი და 40 თეთრი ღირს, 1 ევრო 2 ლარი და 68 თეთრი. 1 ფუნტი სტერლინგის შეძენა 3 ლარად და 14 თეთრად შეგიძლიათ, 100 რუსული რუბლი 4 ლარი და 16 თეთრი ღირს, 1 თურქული ლიրա კი 66 თეთრი. ახლა კი სპორტის სიახლეები, რომელსაც გიორგი თვალობეიშვილი წარმოგვიდგენს. მშვიდობის მოგესალმებით, გუშინ სპორტული მოვლენების მხრივ საკმაოდ დატვირთული დღე იყო. ფეხბურთი, ჩოგბურთი, ჰოკეი, ავტოსპორტი, კრივი, ამ თემების შესახებ ცოტა ხანს ვისაუბრებთ სპორტულ გამოშვებაში.
გუშინდელი სპორტული დღის მოხელო დავიწყოთ ფეხბურთით. გუშინ ბოლო გადადებული მატჩი გაიმართა ინგლისის პრემიერ ლიგაში, რომელიც სატურნირო თვალსაზრისით არაფერს წყვეტდა, მაგრამ ძალიან საინტერესო მატჩი იქილა ლესტერის სტადიონზე შეყრებულმა მაყურებელმა. მათთვის სამწუხაროდ ლესტერმა უკვე ყოფილმა ჩემპიონმა ინგლისისა საკუთარ მოედანზე ტოტენჰემისგან 6 ბურთი გაუშვა. პირველი გოლი ჰარი კეინმა გაიტანა 25 წუთზე მასპინძლების კარში, რასაც 36 წუთზე ჰეონ-მინ სონის გოლი მოყვა და პირველი ნახევარი ლონდონელებმა ანგარიშით 2-0 მოიგეს. მეორე ტაიმის დებიუტში გაიბრძოლა ლესტერმა, როცა ბენჯამინ ჩილველმა 1 ბურთი გაქვითა და ანგარიში გახდა 1-2, მაგრამ ამის შემდეგ ტოტენჰემმა კიდევ 4 გოლი გაიტანა მეტოქის კარში და როგორც ვითხარით, მოიგო 6-1. ეს პირველი 5 ბურთიანი სხვაობით მოგება ტოტენჰემისთვის პრემიერ ლიგაში 1999 წლის შემდეგ. ნამდვილი ბენეფისი მოიწყო ამ შეხვედრაში ჰარი კეინმა, მან პოკერის შესრულება მოახერხა, ასევე მას დაეხმარა ჰეონ-მინ სონი, რომელმაც დუბლი შეასრულა. 71 წუთზე გაიტანა თავისი მეორე გოლი ამ შეხვედრაში კორეელმა, ანგარიში გახდა სწორედ ამ დარტყმის შემდეგ 4-1 და ბოლოს 92 და 92 წუთებზე კეინმა კიდევ 2 გოლი შეაგდო. ერთ შემთხვევაში ლესნიაკის პასის შემდეგ და მეორე შემთხვევაში დევისის პასით და ანგარიშით 6-1 ტოტენჰემმა მოიგო, რომელსაც განაღდებული აქვს მეორე ადგილი პრემიერ ლიგაში, 1 ტურით ადრე და ის გაიცად ჯგუფურ ეტაპზე ითამაშებს ჩემპიონთა ლიგისა. რაც შეეხება ლესტერს, მას ერთი პერიოდი ედგა დღესასწაულში საკითხი ლიგაში დარჩენის შესახებ, მაგრამ ახალი მწვრთნელი შექსპირის მოსვლის შემდეგ ეს საკითხი მოაგორა ლესტერმა, ახლა ის მე-11 ადგილზეა და მას გავარდნა პრემიერ ლიგიდან არ ემქრება. გეტყვით, რომ კეინმა გაიტანა თავისი 26 გოლი ჩემპიონატში და ის საუკეთესო ბომბარდირია სწორედ ამ მატჩის შემდეგ პრემიერ ლიგისა. ის 2 გოლით უსწრებს მეორე ადგილზე მყოფ ევერტონელს ბელგიელ ლუკაკოს. გადავიდეთ მეორე საფეხბურთო თემაზე, ეს არის კოპა ლიბერტადორესი ტურნირი, რომელიც გახლავთ რანგით პირველი სამხრეთ ამერიკაში. აქ დასასრულს უახლოვდება ჯგუფური ეტაპი და დღეს დილით მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა, კერძოდ გამოეთიშა ტურნირს მოქმედი ჩემპიონი აი ამ ტურნირისა კოპა ლიბერტადორესის მფლობელი კოლუმბიის ატლეტიკო ნასიონალი. ის პირველ ჯგუფში გამოდიოდა და 5 მატჩი უკვე მეოთხე მარცხი განიცადა. ამჯერად კოლუმბიური გუნდი სტუმრად დამარცხა ბრაზილიაში ბოტაფოგოსთან. ერთადერთი გოლი 51 წუთზე როდრიგო პიმპაო გაიტანა. ბოტაფოგო პირველ ჯგუფში ლიდერობს 10 ქულით ეკვადორის ბარსელონასთან ერთად და ამ გუნდებმა უკვე გაინაღდეს თამაში პლეი-ოფში, ანუ მერვედფინალურ ეტაპზე, ხოლო ჩარჩნენ პირველ ჯგუფში, როგორც გითხარით, ატლეტიკო ნასიონალი ტურნირის მოქმედი ჩემპიონი და ასევე არგენტინის ესტუდიანტესი. გადავდივართ მეორე თემაზე, ეს არის ჩოგბურთი, მოგეხსენებათ რომის მასტერსი მიმდინარეობს იტალიის ზედაქალაქში ამ კვირას და გუშინ მერვედფინალების დღე იყო იქ. ჯერ მამაკაცების მატჩებზე ვისაუბროთ, რაფაელ ნადალმა გრუნტზე ზედიზედ მე-17 გამარჯვების მოპოვება მოახერხა, მან ამერიკელი მსოფლიოს მე-14 ჩოგანი ჯეკ სოკი დაამარცხა 2 სეტში 6-3, 6-4. პირველ პარტიაში თითო ბრეიკ პოინტი ჰქონდა ჩოგბურთელებს და აი ამ შანსის გამოყენება მხოლოდ ნადალმა მოახერხა და დაწინაურდა პარტიაში ანგარიშით 6-3, ხოლო მეორე სეტში სტარტზე ბრეიკები გაცვალეს ჩოგბურთელებმა და მეცხრე გეიმში კიდევ ერთხელ აიღო მეტოქის მოწოდება ნადალმა და ამან განსაზღვრა ამ შეხვედრის ბედი 6-3, 6-4 ნადალის სასარგებლოდ. დაახლოებით იგივე სცენარით იყო შეხვედრა ნოვაკ ჯოკოვიჩსა და ესპანელ რობერტო ბაუტისტა აგუთ შორის. ჯოკოვიჩმა ერთადერთი ბრეიკ პოინტი გამოიყენა პირველ პარტიაში და მოიგო სეტი ანგარიშით 6-4. მეორეშიც იყო ჯერ ბრეიკების გაცვლა და ბოლოს ისევ მეცხრე გეიმში ჯოკოვიჩი იმძლავრა და საათსა და 47 წუთში გაიკვირია გზა მეოთხე ფინალურ ეტაპზე. ჯონ ისნერი ერთ-ერთი სენსაციის ავტორი გახდა გუშინ, მან მსოფლიოს მესამე ჩოგანი შვეიცარიელი სტენ ვაუნიკა დაამარცხა, თანაც 2 სეტში 7-6, 6-4. ვერცერთი ბრეიკის შესრულება ამ შეხვედრაში ვაუნიკამ ვერ მოახერხა. პირველ პარტიაში ტაი ბრეიკზე გადაწყდა ყველაფერი, აქ დომინირებდა ამერიკელი დაწინაურდა 5-0 და მიიყვანა საქმე ბოლომდე და მეორე სეტში უკვე მე-7 გეიმში გაკეთებული ბრეიკის წყალობით იმარჯვა ისნერმა. და კიდევ ერთი შეხვედრა კანადელი მილოშ რაონიჩი მსოფლიოს მე-6 ჩოგანი ხდებოდა ჩეხ ტომაშ ბერდიგს და მოიგო საკმაოდ იოლად 6-3, 6-2. არც ერთი ბრეიკ პოინტის შანსი არ მიუღწია რაონიშ თავისი მეტოქისთვის. დღეს მეოთხე ფინალის მატჩებია რომის მასტერსზე და წყვილები ასეთია: ისნერი ჩილიჩი, ალექსანდრ ზვერევი რაონიჩი, ტიმი ნადალი და დელ პოტრო ჯოკოვიჩი. ბოლო ორი მატჩი საინტერესოა. ტიმი ნადალი იყო ასეთი ფინალი ერთი კვირის წინ მადრიდის მასტერსზე და ჯოკოვიჩი დელ პოტრო. შეგახსენებთ, რომ ბოლო 3 შეხვედრა არგენტინელს სერბისთვის მოგებული აქვს, ასე რომ რევანში აქვს ასახები ჯოკოვიჩი აი ბოლოდროინდელი მარცხების გამო. და ქალთა ტურნირზეც ვისაუბროთ რომის ტურნირისა, იქაც გუშინ მერვედფინალური მატჩები იყო. სანამ სერენა ვილიამსი ფეხბურთელთა და არ თამაშობს, ვილიამსების ოჯახის პრესტის იცავს ვინუს ვილიამსი. ის ძალიან წარმატებით გამოდის რომის ტურნირზე, მან გუშინ მერვედფინალური ეტაპი გაიარა, როცა დაამარცხა მსოფლიოს მე-6 ჩოგანი ბრიტანელი იოჰანა კონტა 6-1, 3-6, 6-1. პირველ და მესამე სეტებში ამერიკელი 2 ბრეიკის აღებას ახერხებდა და ამის წყალობით საათსა და 50 წუთში მოიპოვა მეოთხე ფინალის სანგზური. ძალიან მალე როლან გაროსის ტიტულის დაცვა მოუწევს ესპანელ გარბინ მუგურუსას, რომელიც ეთამაშებოდა გუშინ გერმანელ იულია გორგეს. აქ ყველაფერი 2 სეტში გადაწყდა 7-5,
6-4. მეორე სეტში სხვადასხვა მუგურუსას გაუჭირდა 1-4 საგებდა, მაგრამ აი აქედან მოყოლებული ზედიზედ 5 გეიმი აიღო და მეორე პარტიაში გაიმარჯვა 6-4. და კიდევ ერთი შეხვედრა, ნამდვილი სენსაცია გახდა ჯერჯერობით რომის ტურნირისა ესტონელი ანეტ კონტავეიტი. გახსოვთ ალბათ წინა წრეში მან გაანადგურა მსოფლიოს პირველი შოგანი ანჟელიკ კერბერი, ერთი პარტია 6-0 მოუგო. გუშინ კი მან მარია შარაპოვას მძლეველი მირიანა ლუჩიჩი არ დაინდო და 6-1, 6-1 ასე მოიგო ესტონელმა ჩოგბურთელმა. ეს კი გვიან ღამით ჩატარებული მატჩის ფრაგმენტები, კაროლინა პლიშკოვა, ტიმია ბაშჩინსკი, ჩეხნა პლიშკოვამ მოახერხა ორ სეტში გამარჯვება 6-1, 7-5. მან 4 ბრეიკი შეასრულა ამ შეხვედრაში და ერთხელ გათმო საკუთარი მოწოდება. ქალების ტურნირზე მეოთხედფინალური წყვილები ასეთია: კონტავეიტი შეხვდება ჰალებს, ბერტენსი გავრილოვა, სვიტოლინა პლიშკოვა და ვენუს უილიამსი გარბინ მუგურუსა. გადავდივართ ჰოკეიზე. ჰოკეიში მიმდინარეობს მოგეხსენებათ კიონსა და პარიზში მსოფლიოს ჩემპიონატი და გუშინ მეოთხედფინალური მატჩები გაიმართა, გაირკვა ყველა ნახევარფინალისტი. მსოფლიოს მოქმედმა ჩემპიონმა კანადის ნაკრებმა გაჭირვებით კიონსში აჯობა გერმანიის ნაკრებს ანგარიშით 2-1. პირველ ორ პერიოდში თითო შაიბა გაიტანა კანადა, მეც გააკეთეს შაიხმა და სკინერმა და მესამე პერიოდში გერმანელებმა გაიბრძოლეს ძალიან ლამაზი გოლის შემდეგ, რომელიც შეაგდო იანი ზაიდენბერგმა. სხვაობა მინიმუმად შემცირდა, მაგრამ გერმანელებმა მატჩის გადარჩენა ვერ მოახერხეს და კანადელები გავიდნენ ნახევარფინალში 2-1 მოგებული მეოთხედფინალის შემდეგ. კიდევ ერთი ფავორიტი ტურნირისა შვედეთის ნაკრები შვედეთის ნაკრები ეთამაშებოდა შვეიცარიას პარიზში და ნიკლას ბექსტრიომმა ვაშინგტონელმა ვარსკვლავმა გახსნა ანგარიში, თუმცა შვეიცარიამ მოახერხა გათანაბრება, როცა საკუთარ კარში გაატანინა შაიბა ჰასმა ეკმან ლარსონს. ეკმან ლარსონმა თავისი შეცდომა გამოასწორა უკვე მეორე პერიოდში, როცა უილიამ ლუონდერს გაუკეთა საგოლე გადაცემა, ახალგაზრდა ტორონტოელმა ძალიან ლამაზი გარღვევა შეასრულა და გოლიც შეაგდო და შემდეგ უკვე ედლერის გოლი იყო და შვედებმა მოიგეს ანგარიშით 3-1. 29 დარტყმა ჰქონდა ამ შეხვედრაში შვედეთს და 27 შვეიცარიას. და ფინეთი ამერიკის მატჩი აქ მოხდა მოულოდნელობა, ვინაიდან ამერიკის ნაკრებმა მოგეხსენებათ ჯგუფურ ეტაპზე პირველი ადგილი დაიკავა, მოუგო რუსეთის ნაკრებს, მაგრამ ამერიკელებმა ვერაფერი გააწყეს ფინეთის წინააღმდეგ გუშინ, ვერც ერთი გოლი ვერ გაუტანეს 60 წუთში, თავად კი საკუთარ კარში ორი შაიბა მიიღეს და ფინეთმა მოიგო 2-0. კიდევ ერთ მეოთხედფინალში რუსეთმა დაამარცხა ჩეხეთი 3-0 და ნახევარფინალური წყვილები ასეთია: კანადა, რუსეთი, შვედეთი, ფინეთი. 20 მაისს ხვალ გაიმართება ნახევარფინალები, მასპინძელი იქნება გერმანიის ქალაქი კიოლნი. რაც შეეხება ჰოკეის ეროვნულ ლიგას, აქ დღესდილით გაიმართა დასავლეთის ფინალური სერიის მეოთხე მატჩი. ნეშვილის საკუთარ მოედანზე იღებდა ანაჰაიმს და ჯერჯერობით გუნდები მონაცვლეობით იგებენ მატჩებს და შესაბამისად 4 მატჩის შემდეგ სერიაში ანგარიშია 2-2. ანაჰაიმმა პირველ ორ პერიოდში თითო შაიბის გატანა მოახერხა, ჯერ რიკარდ რაკელმა გახსნა ანგარიში, შემდეგ რიჩიმაც გაიტანა და 2-0 იგებდა ორი პერიოდის შემდეგ ანაჰაიმი, თუმცა ბოლო 7 წუთში ძირითადი დროისა ნეშვილმა შეძლო ორი საპასუხო შაიბის გატანა, ჯერ პიკეის საბერმა გაიტანა და შემდეგ როცა სირენამდე რჩებოდა დაახლოებით 20 წამი, ფილიპ ფორსბერგმა გაათანაბრა ანგარიში და შეხვედრა გადაიყვანა ოვერტაიმში. ეს მეორე საგოლე კომბინაცია ნეშვილისა 2-2. დაინიშნა ოვერტაიმი, სადაც 2 უკეთ გამოიყურებოდა ანაჰაიმი, უცბად გაუმართა ვიხრებს და საბოლოოდ ანაჰაიმს მოაგებინა სერიის მეოთხე შეხვედრა ნეიტ ტომპსონმა, მან გაიტანა გოლი კორიპერის პასის შემდეგ და 3-2 მოიგო შეხვედრა ანაჰაიმმა, ხოლო სერიაში ანგარიშია 2-2. ძალიან სანახაობრივი ჰოკეი გამოვიდა ორივე გუნდს, სადაც მეტყველებს ჯამში შესრულებული ზუსტი დარტყმების რაოდენობა 71 ჯერ შეაწუხეს ერთმანეთის მეტოქეებმა, ერთმანეთის მეკარეები და საბოლოოდ გამარჯვება ანაჰაიმმა მოიპოვა. ავტოსპორტი, ფერნანდო ალონსო ფორმულა 1-ში მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი, კვირაზე მეტია ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება და თავის კარიერაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გამოწვევის მისაღებად ემზადება. ალონსომ დაახლოებით თვენახევრის წინ გამოაცხადა, რომ მონაწილეობას არ მიიღებდა მონაკოს გრან-პრიში ფორმულა 1-ის ერთ-ერთ ეტაპში, რადგან ინდიანაპოლისის ლეგენდარულ ოვალზე ინდიანაპოლისი 500 მილის სახელგანთქმულ ბოლაში სურდა მონაწილეობა და მან ეს დანაპირები აასრულა და ახლა მაკლარენის პილოტი ამერიკაში იმყოფება, როგორც გითხარი და კვირაზე მეტია ემზადება მისთვის სრულიად უცხოურ ბოლაში მონაწილეობის მისაღებად. მთელი კვირა ანდრეტის გუნდის ბოლიდით მოასპარეზე ალონსო მოანდომა ტესტებს, გუშინ კი პირველი თავისუფალი პრაქტიკა გაიმართა, პირველად ვიხილეთ საქმეში კონკურენციის პირობებში ალონსო და მან გუშინ მეოთხე დრო დააფიქსირა წრეზე, ჩამორჩა მხოლოდ თავის თანაგუნდელებს ჯეი ჰოვარდსა და მარკო ანდრეტის და აგრეთვე რაიან ჰანტერ რეის. ინდიანაპოლისი 500 გაიმართება 20 მაისს და სწორედ აქ შედგება ინდიკარის სერიაში ალონსოს დებიუტი. ალონსოს აქვს კარიერაში ასეთი ჩანაფიქრი, მოიპოვოს ეგრეთ წოდებული დიდი გვირგვინი, ეს ნიშნავს ავტოსპორტში 3 რბოლის მოგებას, მონაკოს გრან-პრი ფორმულა 1-დან, ლემანის 24 საათიანი რბოლა და ინდიანაპოლისის 500 მილი. ჯერჯერობით ამ 3 რბოლიდან ალონსოს მხოლოდ ერთი
მონაკოს გრან-პრი აქვს მოგებული, ლემან 24 საათში, ლემანის 24 საათში მას მონაწილეობა არასოდეს მიუღია. და ბოლოს კრივი, როგორც ჩანს, უკვე დიდი ალბათობით შეიძლება იმის თქმა, რომ ამ 10 წლეულის ერთ-ერთი მთავარი საკრიბო ორთაბრძოლა შემოდგომაზე გაიმართება. რიგზე ერთმანეთის წინააღმდეგ დადგებიან ამერიკელი მოკრივე ფლოიდ მეივეზერი და ირლანდიელი მებრძოლი კონორ მაკდევიდი. გუშინ გამოცხადდა, რომ მაკგრეგორმა, რომელიც შერეულ ორთაბრძოლებში გამოდის, უკვე ხელი მოაწერა კონტრაქტს და ამერიკელის გუნდის გადაწყვეტილებას ელოდება. თავისუფლად გუშინ მეივეზერი გამოეხმაურა კონორ მაკდევიდის მხრიდან კონტრაქტის გაფორმებას და განაცხადა, რომ განაახლებს კარიერას მაკგრეგორთან ჩხუბისთვის და უკვე ისიც არის ცნობილი, ჯერჯერობით ეს არაოფიციალური ინფორმაცია, $1 მილიარდი იქნება სახონორარო ფონდი აი ამ ბრძოლისა, ასეთი ფონდი არც ერთ საკრიბო ორთაბრძოლას კრივის ისტორიაში არ ქონია. მეივეზერი შეგახსენებთ, ამჯერად აღარ გამოდის პროფესიულ რინგზე, მან 2 წლის წინ შეწყვიტა კარიერა და მას პროფესიულ რინგზე 49 ორთაბრძოლიდან 49 აქვს მოგებული. რაც შეეხება კონორ მაკდევიდს, ის როგორც გითხარით, შერეულ ორთაბრძოლებში გამოდის, მაგრამ სპეციალურად ამ ბრძოლისთვის მან უკვე აიღო საკრიბო ლიცენზია და აი აპირებს შეებრძოლოს დაუმარცხებელ ამერიკელს პროფესიულ რინგზე. საინტერესო დასრულდა კვირა, მადლობა გიორგი ამ სიახლეებისთვის. ასე იყო სპორტის სიახლეები და დილის მოამბეს დასრულებულია. ჩვენ ორშაბათამდე უნდა დაგემშვიდობოს, თქვენ კი დაელოდეთ ახალ ამბებს ზუსტად 12 საათზე საზოგადოებრივ მაუწყებლოზე. ნახვამდის.